ასე ლამაზად თუ ეხა გაჩნდა შეიძლება ავიღო. გაჩნდი რა, მალე არ არის დიქტატორს ასე ვერავახი. ეგ არ არსებობს. ა ავიღე, ავიღე. კარტო ბიჭებო, აგერა ახავარ ჰილში, ომარი 55 და ლანგლაგმა დამეგდა გოლდი და ვაპირებ როგორღაც არ გამომილა რა მაინც ავიღე. ესე იგი მეგობრებო, ლანგლაგმა დამეგდა გოლდი რაღაცა ეკითხეთ მომწერა. და რა ვიცი, კარტო დიდი მადლობა ლანგლაგს, ძალიან კარგად დამეხმარა, სწორად და გოლდი დამეგდა და კიდევ რაღაც ძალიან დიდი მადლობა მას და დავალგოთ შემდეგ გოლს. შემდეგი გოლდი ბიჭები, შემდეგი გოლდი გიორგი 2007-ში მეხმარება როგორც ყოველთვის ჩემი ბრო. აგივაგევა, აგივანიშნოთ ეს ასევა წინასწარ გიოს არ აქვს ხლობა თუ არა ამ გოლს. ის რომ მეხმარება რასწავალია. ну წესი დიდი გოლი ჩემი უნდა იყოს თუ დიქტატორმა რაღაცა არამ ფყნიური არ გაკეთა. ეკე ჩემი ისო. ავიღე მეგობრებო, დიდი მადლობა გიო. და რა ვიცი, დავალოთ შემდეგი გოლი, აი შემდეგი გოლით მეგობრებო. ნახოთ, სად არის ჩემი გოლი 2 წუთიღა დარჩენილი. ვეძებოთ გოლი ტოტკაც. აქ არ არის ჰოპოსან არ არის. სად არის გოლი? აუ ნეტა ვაქხოს. კი, აქ არის გვერდზე რა ყოველ ფოტო კარგი იქნებოდა, თუმცა აქ ძალიან კარგია, ძალიან დამასტერებული ვარ ამის აქ და აი ამის გვერდზე გოლის აღებაზე, ამ ორ ტოტკაზე და გამოსავალს შევეცადოთ როგორღაც ავიდე. აი ესე უკან უნდა მოვაწვე. არ გამომივიდა. კი, მიდი, სიო. შევაჯიკი. ამ წეს მინერებს ავიღე მეგობრებო, კარგად დავიღე. დავალოდოთ. აი შემდეგი გოლი ის სტადიონზე ვარ, მისიას ვასრულებდი და უცებ დააგდო გოლდი. აი აქ ჩვენ ოსტროვზე მთელი 6 კაცი ძალიან მაგრა ვიყავით, რაღაცას ვაკეთებდით, კილებს წამოვაწი და რას უნდა წამაყარა რაუნდო და ესე იგი ბრონჩი და ადრე გავნარე, გოლდი სწორა უკვე ნანახი, აუ გაიწი რა გმირჩი. ეგ გოლი მე მინდა. ადრეს გავნაროთ. როラმე ა გოლთან რატომ არ უნდა რომ დაუჯერო ხა ეს ფონდი და ეს ხელი რომ მშვენივარია? არ ვერცხლებს ვერ გაიგან და გოლთან მარტო ვარ ერთი ის არის მისია გოლი, რა თქმა უნდა ჩემი. აი ავიღე მეგობრებო ეს გოლი, ავიღე და მაგარი გოლი. დავალოთ მე ეს ფიჩი ვარცხლებ. ტიპში აპი ახალი დასკაბულია. აი და ამ მაგაციებს შეგვიძლია კაიში. ესე იგი, მოდი აბა ნახოთ ამ გოლს. აი ეს გაუმაზე. იმედია არ მოყვდებიან რამე. ოპ. ვაშოპი. ესე დამფალოვარ. ოპარარარარარა. მიდი ომარი, ჩემმა ძმაკაც მაიღო. ულოცავ გოლდის აღება და დავალოდო შემდეგ გოლს. მეგობრებო, მე ოღონდ რამდენი გოლი დააგდო პროჯე პლეიერმა, გოდმოდეონი იყო, უნდა მოგვეკლა და დაგვიგდე და გოლდეთ რა. დავა ეხა ეს გოლი ას შევდავინო ჩვენ ლამაზად და გადავინაცვლოთ მეორე გოლზე უკვე მივიდნენ, არა უშავს. მე ეს გოლის მეყოფა, ჩემთვის საკაიფოდ, შემოვიმინოთ ასე. აი ასე, აია. დავაი. მე მგონი 5 გოლი დაგვიგდო. აი რამდენი მინა მივახარჯე 1000 კრისტალს, თუმცა აია. ლამაზად დავიშებ. ზე ეს ასე. ე ბიჭო, გადია ქიანო. ჩემ გოლთან შეიძლება. აბა ჰე, მოსკვია ქიდან. ოდამასე. არა, ვიყო. ოლო გოლდი და ინაიღეს, რა თქმა უნდა, მე. ავიღე მეგობრებო და დავალოდო ჩემდე გოლს. მადლობა პროჯე პლეიერ. დაბლ გოლდი მე ბიქილ გოლ კიპ გოლ გოლს ჰიერ და კილ ტუ ბი რო სტრონგ მაგ აგვიდო გოლდი. ნახო დაბა სად არის გოლზე ბი. ერთი ჩვარცხდები და ახლობით აი ახუნდა იყოს. ასეც არის, მაგრამ მაგოლზე წასვლა არ მიიღრდა, არც ამ გოლზე წასვლა უფრო არ მიიღეს ვაფშე. ისევ ეს გოლდი ჯობია, წავაყრი მაინც. ამ დიქტატორებს მოკლა მაინც. აი ერთი დიქტატორი მოუშორე. ეხა მეორე დიქტატორი დამჭა მოსაშორებელი. მეორე დიქტატორის მოუშორე და თუ ძალიან არ ვინუბე ეს გოლი ჩემია. არა, გთხოვ არა და ავიღე ბიჭები, ავიღე პირველ გოლს ჩემთან ხულოსავ და მეორე ჰერმანუ 12 და რა ვიცი რა დავალოდო ჩემდე გოლი. ბიჭები, იმან დაგვიდა როგია ქოულის საოლისმა.
ნახოთ ო პარკური აუ პარკური ე აჰ აქ ის არის რა ქვია უნდა იქიდან შევიჭით აი ეს მამაზად თუ ეხა გაჩნდა შეიძლება უნდა გაჩნდი რა მალე არ არის დატო სასო უნდა არ არსებობს აუიღე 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 ძმები და რა ვიცი ომარი 595-ში ვარ ხო მაქნა და დავარვლო შემდეგ ოდი ოდი ბიჭები კოლის საუნს მეტაბდო და უკვე წამაღარეს ხუთით ნახოთ აბა კოლის ოდარი იმედი აქ აუ ამ ვაკარმი და ძა და კოლის საუნსი ვიარის კანი მოდი ხოლმე შენასა მოვიშ ანაცა აი ვაუ რაო ტიკტოკი აი ბიჭო რა მიქნათ შენი აზ მიდი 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 არ ჩავარდი რა არ ჩავარდი რა არა ვინაიღებს ნერებს don't cry უთო გოგი საკებას მე არ ნახე რა სწორად გაჭედილი ახლა მომიდი და რა ვიცი რა დავალოდო შემდეგ ოდია ბიჭები აუ რამხელიშა იმ 4 ხარშვილო რა გინდა გადი აქედან ნახევარზე მეტი სიცხე მომაკლო აი აგერ არის მოდი აბა აი აქ დავდგეთ აუ ამას პარკური ეგონა ტიპს პარკური ეგონა მინა დადო ომარი ფუტსა გუჩი ვარ როგორც გითხარით უკვე 4 დიდი მაქვს ამ პროგრამებია ნარები გამბლა და მაქვს ერთი ლუკუმა მაგრამ არა უკრავს მოდი შეშლა უკვე მან ჩვენ და ამოიჟავი ტიპი What the fuck? აი, ნო, ჩემპიონი მოწვაზე და ამ გოცა ვარაუდოთ ავიღებ მე. მიდი, მიდი. აუ, არა, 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 არა. ნუ. მონკლეს ამწუხაროდ მონკლეს გოგი მეცემოდა და მონკლეს აი ამ თან ყორთე. არა უფრო თულოცავ ტოტაჩ XXX და რა ვიცი რა, დავალოდოთ იმდე გოგი. გოგი ბიჭები 4-0-ზე ვართ. Просто იქ წეხა კაცი იყო ერთი რა, რაღაც დაგვირუნეს და რაღაცა და ვაკილავებით რა და გოლდი დაგვიგდო და ეხა ჩვენი მეგობარი გადავიდა პროტივზე, ეს გოლდი უნდა ამაღებინო. და აი ამას მოკლავს, აი ამ ვასპს. მანამდე მე ასე ვეცდები რომ ამ არ გამომივიდა. გიო მაკალი. აუ გიო შენაგარ ყი. ამინუს და ამინუს და კაი დაი კიდე ჩემია ეს გოლდი. დიდი მადლობა ბიჭები გოლდისთვის, დიდი მადლობა. ბიჭო ეს გაჩნდა. მაგას ჩვენ მოხედავთ. Save gold. No take. Oops. ავიღე. ესე იგი, ავიღე მეგონო რა ვიცი, დიდი მადლობა ამ ორს და რა ვიცი, დავალოთ შემდეგ გოლს. სად არის? ამი ორგა. ა, კაროჩი გოლდია. ავიდეთ აქედან. მიდი ავიღებთ. ამოვიდა უკვე. აუ, ცოტა გვიან დავაგვიანე რა. ჩარცვას და ყველაფერი გადიგა. ავიღე. უჰუ. გიო რა გოლი მოხსნელი. არა ჩემიჭები ავიღე. რაღაც კაი გოლი. რა ვიცი. გიო, გიარი ხარ მაინც რომ მიხარი? და დავარვალოთ აქ ბიჭები გოლდია ისლანდურ ფულზე ვართ ალბათ უჩვეულოა ისლანდი აი ტო აი რა გიო შენ რა ისნა ჩაწვავ აბა აკ მე ასე გამოვიდეთ აქ ჩვენ ასე უფრო სწორად უფ იზი გოლდი ესე იგი, ავი ჟენ მეგობრებო და რა ვიცი რა, დავალო და შემდეგ გოლს. კაროჩი, შემდეგი გოლია, ისე ამ ტურში ვართ. ნახოთ აბა. არა, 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 არა მინუსტე. ლუკა სად არის, ბრატ? არ ვიცი, დიქტატორში იგი. აჰა, აგერ არის, აგერ არის. აბა? აი, ალექსის აბა ყარე, მამონც არ უშვი. მე რო დგავარ იმის წინ არის, ბრატ. მოვდივარ, მოვდივარ. ხო არ წამოს? არა ბრატ, მიდი მალე იჩქარი. ორესა და საწამოვა. წამოვიდა. საითა ფაქ. ჩემი ეს გოგიც. აი, ღე მიდი. უჰ! ოო! კარჩე ბიჭები, ავიღე რა გოლდი. ლუკა სამწუხაროდ ვერ მოასრო. და რა ვიცი, დავალოთ შემდეგ გოლს. კარჩე გოლდი, ძმები. არ გაიცი. სადა
არი აკაღები მომოდი. დი აქ არი, აქ არი. აუ, კაროჩი, აი. აუ, ბიჭო ჯორჯია, кайტო, რატო ხარ ეგეთი? თავი მოვიკლამე. სადაღარ? აუ, ჩემი ვას რა, აღარ აქვს მიდი ბრაჩი. სახლებშია, აუ, fuck you, სატყופილა, მე ვერ მივარ. აკ. ვერც მე ვერ. ოპა, თავი შევაჯიქე. მიდი, მიდი შენია, ქართველი. ქართველი იასმია, აბარა ქართველი. რა ქართველი, ის ქართველი, ჯემი ქართველი. აა, დაგბრიდე ეს უში. არა ვიცი. აი გაჭი. ეს იყო ჩვენი შემდეგი გონდი. შემდეგონზე შევხვდები. ადი კლიბუში. კაროჩე, ულოცავს რა, მურს როლი კოს და სხვა და დავალალო რა შემდეგს.